მოგესალმებით, ვაგრძელებთ გადაცემას საზოგადოება და სამართალი. ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ იურისტი ეკა ხუციშვილი. გამარჯობათ ეკა. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მომწვიეთ. მადლობთ. ჩვენ დღეს გვექნება ზოგადი საუბრები გაუნდებლობაზე და არა კონკრეტული თემა, მე მასთან გადავალ პირველი შეკითხვით. რამდენად თავსებადია ეკა სამართალი და ადამიანური ღირებულებები ერთმანეთთან? ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში დამკვიდრდა ეგრეთ წოდებული, თუ შეიძლება ამ სიტყვას გამოვიყენებ, ჩაშვების ინსტიტუტი, რომლის თანახმადაც, რომლის საფუძველზედაც ადამიანს უმსუბუქდება ბრალი და ასე შემდეგ. გთხოვთ, გვესაუბროთ მის დადებით და უარყოფით ხარეებზე და თავსებადობა კანონმდებლობასთან. ანუ ეს შეკითხვა რამდენიმე ქვესაკითხს მოიცავს, ამიტომ გავყვეთ ქრონოლოგიურად, უფრო გასაგები რომ იყოს მაყურებლისთვის, ხო? რამდენად თავსებადია ერთმანეთთან სამართალი და ადამიანური ღირებულებები? იქიდან გამომდინარე, რომ სამართალი ეს არის, სამართლის დანიშნულება არის სოციალური ურთიერთობების დარეგულირება, სამართლიანობის შენარჩუნება და დარღვევის შემთხვევაში აღდგენა. ამიტომ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უპირველესი კრიტერიუმები, რომლებიც საბოლოო ჯამში ქმნის სამართალს, არის ადამიანური ღირებულებები. ადამიანური ღირებულებები, რომლებიც კაცობრიობის ისტორიაში დამკვიდრდა და ასე ვთქვათ, ჩამოყალიბდა, სწორედ ამან განაპირობა ის, რა სახის სამართალიც არსებობს ამა თუ იმ საზოგადოებაში. და სწორედ ეს არის ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისთვის, რომ ანუ ის მიზეზი, მაგალითად, რატომ განსხვავდება ამა თუ იმ ქვეყნის სამართალი ერთმანეთისაგან, იმიტომ რომ განსხვავდება ადამიანური ღირებულებები ამა თუ იმ საზოგადოებებში, ხო? ხო, და ამიტომ ამ შეკითხვაზე მაგალითად ჩემი პასუხი არის ის, რომ ადამიანური ღირებულებები პირდაპირ თავსებადი უნდა იყოს სამართალთან. წინააღმდეგ შემთხვევაში სამართალი დარჩება მხოლოდ ფურცელზე დაწერილ ნორმებად, რომლის აღსრულება ვერ მოხდება და თუ მოხდება, იქნება რაღაცა ძალმომრევობის და იცვლებითი ღონისძიების შედეგი. სწორედ ამიტომ იქიდან გამომდინარე, რომ სამართალი აღსრულდეს ეფექტურად, ყოველგვარი ზემოქმედებისა და იძულებითი მექანიზმების გარეშე, ბუნებრივად ადამიანების მიერ აუცილებელია, რომ ის პირდაპირ შეესაბამებოდეს ადამიანურ ღირებულებებს. ეხლა რაც შეეხება, ანუ სამართალი ითვალისწინებს ჰუმანურ მიდგომებს. რა თქმა უნდა, ჰუმანურ მიდგომებს ითვალისწინებს, იმიტომ რომ სამართალი ხო ჰუმანურ ინტერესებს ემსახურება. ანუ სამართლის ცენტრი, ასე ვთქვათ, არის ადამიანი და ადამიანური ღირებულებები, რა თქმა უნდა, არის სამართლის ძირითადი, ეს რა ქვია, ფონი, ანუ ეს არის საფუძველი, რაზეც წყალდება სამართალი. ამის გარეშე არ არსებობს ახლა არცერთი სამართლებრივი ნორმა. ყოველი ნორმის რაღაც საწყისი არის კონკრეტული ადამიანური ღირებულება, ადამიანური მოთხოვნილებები და ადამიანური სურვილები და ასე შემდეგ, სხვადასხვა სოციალური ფსიქოლოგიური ფაქტორები. ჩაშვების ინსტიტუტი. ხო, ჩაშვების ინსტიტუტი იყო მეორე შეკითხვა. ჩაშვების ინსტიტუტი, ეს რაღაცა ესეთი საკითხი, ანუ ორ ურთიერთ საწინააღმდეგო მას მოიცავს, რა ქვია, თქვენ როგორ ახსენეთ ადამიანური ღირებულება, ხო? აი ორ ურთიერთ საწინააღმდეგო ადამიანურ ღირებულებას მოიცავს. ერთი არის ის, რომ ვთქვათ, ანუ ჩაშვება გულისხმობს რას? ერთმა ადამიანმა იცის მეორე ადამიანის შესახებ ინფორმაცია, ანუ უფრო ოდნავ სამართლებრივ სივრცეში რო გადმოვიტანოთ, ერთმა სუბიექტმა იცის მეორე სუბიექტის შესახებ აკრძალული ინფორმაცია და ამ ინფორმაციას გადასცემს მესამე პირს და იმ სუბიექტმა, რომელსაც სახელმწიფო ორგანოს ინფორმაცია, იმ სუბიექტმა, რომელსაც ეკუთვნის ეს ინფორმაცია, აქვს მოლოდინი, რომ ეს ინფორმაცია დარჩება საიდუმლოდ. მაგრამ ვინაიდან მეორე სუბიექტი, თუ არ ჩავხართ ძალიან, გაიგეთ რასაც. ხო, ანუ მეორე სუბიექტმა, რომელიც ფლობს ამ ინფორმაციას, იცის, რომ ზოგადად ეს არ უნდა თქვას, იმიტომ რომ მორალურად შეიძლება, ანუ თქვა, ადამიანური ურთიერთობების ჭრილში ეს კარგად არ იყოს ახქმული იმ სხვა მესამე ინფორმაციას, ვისაც ეკუთვნის ეს ინფორმაცია, იმან შეიძლება ეს კარგად არ გაიგოს და იმის თვალში ეს ადამიანი, ეს სუბიექტი აღმოჩნდეს უარყოფით, წარმოჩინდეს უარყოფით ჭრილში, მაგრამ ვინაიდან თვითონ რაღაც არ გებელს მოელის, ამიტომ დათმოს ეს, ანუ
ასე ვთქვათ, უარი თქვას თავის ასე ვთქვათ რეპუტაციაზე და მაინც გასცეს ეს ინფორმაცია. ეს არის ზოგადად ჩაშვების ინსტიტუტი, ხო, რას ნიშნავს ჩაშვება. Მაგრამ ზოგადად ჩაშვებას, ანუ ერთი უარყოფითი მხარეა აქვს ის, რომ კერძო ურთიერთობებს შორის ირღვევა გარკვეული ესე პატივისცემითი დამოკიდებულებები, ანუ სუბიექტებს შორის დადებითი დამოკიდებულებების ის ხდება, რა ქვია, რღვევა, მაგრამ მეორე მხრივ მას აქვს თავისი დადებითი ანუ პლუსები აქვს და ეს უფრო ეხება საჯარო ინტერესებს. Და კონკრეტულად თუ კი ამას ჩვენ განვიხილავთ სისხლის სამართლებრივ ჭრილში, მაშინ აქ პირდაპირ ინტერესი, რომელსაც ემსახურება ჩაშვების ინსტიტუტი, ეს არის საზოგადოება და საჯარო ინტერესი. Ანუ რატომ ხდება ანუ ჩაშვების ინსტიტუტის საჭიროება მომდინარეობს იქიდან, რომ ვთქვათ, ნუ სისხლის სამართლის მართლმსაჯულების ფარგლებში რომ განვიხილოთ, მომდინარეობს ციკიდან, რომ გაიხსნას გარკვეული მნიშვნელოვანი, მაგალითად განსაკუთრებით ძიმე დანაშაული, ხო? დანაშაულის გახსნა ხო ემსახურება საჯარო ინტერესს და ანუ ერთი სუბიექტის კერძო ინტერესს კი არ ემსახურება, ემსახურება გარკვეული საზოგადოების საერთო ინტერესს, ხო? და ეს ინტერესი წინაპლანზეა წამოწეული კონკრეტული პირის ინტერესთან შედარებით, რომლის წინააღმდეგაც ხდება, ვთქვათ, ამოქმედდება ჩაშვების ინსტიტუტი. Მაგალითად, რომელმა პირმა ჩაიდინა განსაკუთრებით ძიმე დანაშაული და ამის შესახებ კონკრეტული ა ბეს შესახებ აცნობებს ცეს, ანუ გამოძიებას. ამ შემთხვევაში ამოქმედა ჩაშვების ინსტიტუტი საზოგადოებრივ ინტერესის სასარგებლოდ, მაგრამ ამ პირის საწინააღმდეგოდ. Ანუ ზოგიერთ შემთხვევაში, ანუ რომ შევაჯამოთ, ზოგიერთ შემთხვევაში არსებობს ურთიერთკონფლიქტი ინტერესებს შორის, მაგრამ ხდება პრიორიტიზირება, ანუ ერთს ენიჭება უპირატესობა მეორესთან შედარებით და აი ამ შემთხვევაში ჩაშვების ინსტიტუტთან მიმართებით კერძო პირის ინტერესი არის უკანა პლანზე და წინა პლანზე არის საზოგადოებრივი საჯარო ინტერესი. ხო. და ასეთი ნორმის არარსებობა რამდენად შესაძლებელია? ხა, ასეთი ნორმის არარსებობა. და რა შეუწყობს ხელს ამ პირიქით, რას უშლის? ანუ კითხვიდან გამომდინარე, რო განავრცოთ. და სხვადასხვა ქვეყნის მაგალითზე თუ შეიძლება, რომელ ქვეყნებს აქვს გავსი? ჩაშვების ინსტიტუტი ზოგადად არ არის, რა თქმა უნდა, ქართული ინსტიტუტი, საქართველოში არ წარმოიშვა და არ განვითარდა. ეს არ არის, ანუ საქართველო არ არის ამის სამშობლო. ამის სამშობლო არის დასავლეთ ევროპაც და ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც ძალიან კარგად არის ამოქმედებული და კარგად მუშაობს მოკვლევის და გამოძიების მექანიზმები და ინსტიტუტი. სწორედ ამისი შედეგია ის, რომ ჩაშვების ინსტიტუტი არის, ასე ვთქვათ, შემუშავებული და პრაქტიკაში კარგად აპრობირებული. გადმოტანილი ჩვენს რეალობაში. Да, ჩვენს რეალობაშიც ეს იქნა გადმოტანილი, სწორედ იქიდან გამომდინა თავისი ანუ თავისი პლუსების გათვალისწინებით იქნა გადმოტანილი ჩვენს შემთხვევაშიც, ვინაიდან ამით მოხდეს, ვთქვათ, დანაშაულის გამოვლენა და ნუ შემდგომში მაგალითად თუ არის დანაშაული მზადების პროცესში და ამის შესახებ ინფორმაცია მიეწოდა შესაბამის ორგანოებს, მისი პრევენცია რომ მოხდეს და თავიდან აცილებს. სამართალდამცავი ორგანოებისთვის ეს ერთგვარი სასარგებლო და მარტივი, ხო, უმარტივეს ბევრად მათ საქმეს. აბსოლუტურად. მაგრამ უარყოფითი მხარე ისე და ისე აი ნუ კერძო ინტერესებამდე დადის, ანუ კონკრეტულ სუბიექტამდე, ეს იქნება ვთქვათ იურიდიული პირი თუ ფიზიკური პირი, რომლისგანაც მომდინარეობს მაგალითად საფრთხე, რომელმაც ჩაიდინა დანაშაული. ჩვენ ვიცით, რომ დანაშაულის ჩადენის სუბიექტი მაგალითად ეხლა არის არამხოლოდ ფიზიკური პირი ადამიანი, არამედ იურიდიული პირი. ხო, და ამიტომ ანუ ხოლმე ანუ ვიზრო ჭრილში კერძო ინტერესებს და ვის შესახებაც ინფორმაცია იქნება გაცემული. ის პირი, ანუ ის სუბიექტის ინტერესები არ ილახება როგორც ის შემთხვევა, რომ მასზე გასცეს ინფორმაცია ჩაშვების შედეგად. იცი რა არის? და რამდენად აქვს მას უფლება გააპროტესტოს ან გაასაჩუროს? მისი ინტერესები კი არ ილახება, მისი ინტერესები ისუდება. ანუ ეს იგივეა რაც ავიღოთ მაგალითად ადამიანებს გაჩნეთ კონკრეტული უფლებები, ხო? მაგრამ ამ უფლებების შეზღუდვა ხდება ზოგიერთ შემთხვევებში და შეზღუდვა ანუ რომ განსაზღვროთ მაგალითად უფლება დაირღვა თუ არა, უნდა განსაზღვროთ შეზღუდვა იყო პროპორციული თუ არა და ემსახურებოდა თუ არა ლეგიტიმურ მიზანს. და შესაბამისი უფლებამოსილი ორგანოს მიერ მოხდა თუ არა ამ უფლების შეზღუდვა. ანუ აი ამ შემთხვევაშიც მაგალითად თუ კი ვთქვათ პირის შესახებ ინფორმაცია
გაიცა, ანუ ჩაშვების ინსტიტუტი ამოქმედა პირის მიერ, რა თქმა უნდა, ამ პირის ინტერესი შეისყიდა. მაგრამ ის, რომ თქვა, შეილახა თუ არა ამ პირის ინტერესი, ამისთვის აუცილებელია ჩვენ გარემოებათა ერთობლიობით გავაანალიზოთ და დავადგინოთ, ეს შეზღუდვა ემსახურებოდა თუ არა ლეგიტიმურ მიზანს, მაგალითად საჯარო ინტერესი იყო თუ არა ამისი, რომ ეს ინფორმაცია გაიცა მის წინააღმდეგ, და მეორე, რამდენად პროპორციული იყო, ანუ რამდენად მართებული იყო, რომ სწორედ თქვა ჩაშვების ინსტიტუტით მოხდა მის წინააღმდეგ ამ ინტერესის შეზღუდვა და ანუ უფლებამოსილმა პირმა განახორციელა თუ არა ეს. Მადლობა ამომწურავი პასუხისთვის. თუ ამომწურავად ჩათვალეთ, მე მადლობა. რა თქმა უნდა, ყველა სახელმწიფოს აქვს თავიანთი ისტორია, კულტურა, ტრადიციები, მენტალობა და ასე შემდეგ. რამდენად შეიძლება იყოს ეს შეთავსებადი კანონმდებლობასთან? ჩვენ ვიცით რამდენიმე ქვეყანა, აი მაგალითად ირანის სახელმწიფო, სადაც პირდაპირ რეგულირდება მათი საღვთო წიგნით ეს ყველაფერი. ანუ კონსტიტუცია, კანონმდებლობა და ესეთ რაღაცე მეორე პლანზე არის, ძირითადი მთავარი არის მათი საღვთო წიგნი, რომლითაც დანაშაულსაც ესე რომ ვთქვათ, არეგულირებენ ამ ყველაფრით და ესე შემდეგ. თუ თვლით თუ არა თქვენ ამას დასაშვებ ნორმად? ანუ დასაშვებ ნორმად თუ არა ის, მოვლენათ, რომ შეთავსებადი იყოს, დიახ. ანუ შეთავსებადი არის თუ არა კულტურა, ტრადიციები და სამართალი, ხო? დიახ. ხო. ეხა ამაზე ესეთი გადაჭრილი პასუხი, რა თქმა უნდა, არ არის მისაღები, იმიტომ რომ ესეთი შეფასებით შეკითხვა და შესაბამისად პასუხიც შეფასებით უნდა იყოს. ზოგადად ტრადიციები წარმართავენ საზოგადოებრივ ურთიერთობებს ამა თუ იმ მოცულობით, ხო ესეა? ტრადიციები არსებობს მკაცრი, მნიშვნელოვანი, რომლის გარეშეც თქვა საზოგადოებრივ, ანუ რომელსაც წარმართველი როლი აქვს საზოგადოებრივ ურთიერთობებში, და არსებობს მეორე ხარისხოვანი ტრადიციებიც, ხო? სწორედ იქიდან გამომდინარე, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ტრადიცია კონკრეტული სოციუმისთვის, იმის მიხედვით უნდა მოხდეს თქვა სამართლებრივი ნორმების ფორმირებაც. აი ხა მაგალითად თქვენ ახსენეთ ირანი, ერთ-ერთ მაგალითად იმისა, რომ თუ როგორ შეიძლება სახელმწიფოში ერთიანად იყოს, ანუ გაერთიანებული იყოს სამართლებრივი და რელიგიური ნორმები, ანუ რელიგია იყოს ასევე სამართალიც. ესეც გამომდინარეობს გარკვეული წინაპირობებიდან. ანუ ირანის ისტორიიდან გამომდინარე მენტალიტეტი, ტრადიციები, ადამიანების მხედველობა არის ამ შემთხვევაშიც განსაზღვრული. ანუ თვითონ ეს საზოგადოება თუ თვლის, რომ მისთვის არის ეს მისაღები და არა ვთქვათ დასალური სამყაროს წესების მისაღები. და აქვე უნდა შეგეკითხოთ, კითხა საზოგადოებას ვინმე, რომ ესე უნდა იყოს? ან ეს ხა მე ირანისტი არა ვარ და არ ვიცი ეს რამდენად. ვარ, ჩემი აზრით არ უკითხავთ. ხალხის არჩევანი რამდენად იყო, არ ვიცი მე ეს, მაგრამ ჩემი პირადი მოსაზრება ალბათ არის ის, რომ მე ხა ვინაიდან ირანის კულტურას უყურებ შორიდან და მე გავიზარდე სეკულარულ სახელმწიფოში, ჩემთვის ეს არის მიუღებელი. მაგრამ ჩემთვის რომ მიუღებელია, არ ნიშნავს, რომ ზოგადად ეს უნდა იყოს მიუღებელი. Ну იმათვის ეს არის მისაღები. ამდენი წლები ცხოვრობენ ეს ადამიანები ასეთ სოციუმში, ასეთ სამართლებრივ რელიგიურ რეჟიმში და მათთვის ეს არ ყოფილა პრობლემა. და თავის დროზე ეს, ანუ ირანი იყო სეკულარული სახელმწიფო, ხო? და შემდგომში მოხდა მისი რელიგიურ სახელმწიფოდ, ანუ თეოკრატიულ სახელმწიფოდ გადაქცევა. და ამისი, ანუ გარდაქმნის ფორმა იყო რევოლუცია. მე რამდენადაც ვცი, არა ვარ ისტორიკოსი და არ ვიცი ეს რამდენად კომპეტენტური იქნება ეს ფაქტი, რომ ვახსენე. მე როგორც ვიცი, აიათოლა ხომეინის ის იყო, რა ქვია, ძალისხმევის შედეგი, ხო? რევოლუციის შედეგად გადაიქცა ეს ირანის შაჰი რეზა ფეჰლევი, თუ არ ვიცი სახელი ზუსტად რა იყო, მოკლედ ირანის ბოლო შაჰი იყო ის. ანუ თქვენ მაინც თვლით, რომ სამართალი და კანონმდებლობა ცალკე უნდა იყოს გამოყოფილი და მას რელიგიასთან არანაირი? მე ვთვლი, რომ სახელმწიფოს, როგორც მიაჩნია საჭიროდ, სახელმწიფოში მე გულისხმობ საზოგადოებას, ადამიანების აბსოლუტურ ერთობლიობას. როგორც რა სახის რეჟიმშიც საზოგადოება კომფორტულად გრძნობს თავს, იმათვის ის უნდა იყოს მისაღები. აი მაგალითად მე ვიცი, რომ აი საფრანგეთში როდესაც აკრძალეს ჩადრებით სიარული, არა ეს ეხლა ბოლო პერიოდზე ლაპარაკობთ, ხო?
ხო, უახლოეს რამდენიმე 1-2 წლის ამბავი. ხო, ანუ უახლოეს პერიოდში ხო მოხდა ესეთი ჯარიმა არის. კი, ამაზე მე როგორც ვიცი, თვითონ მუსლიმი ქაბატონები გამოვიდნენ ამის წინააღმდეგ, აპროტესტებდნენ ამას. ანუ ესე იგი თვითონ უნდათ ეს ესეთი ფორმით საზოგადოება. ეს ერთგვარად უსაფრთხოებიდან გამომდინარე იყო მიღებული, იმიტომ რომ ან რაღაც ტერაქტის საფრთხეს გრძნობდნენ და ეს სახელმწიფო, მაგრამ მე ვიძახი რას? ანუ მე ხო ვერ წარმომიდგენია, როგორც დედრობიცკეს წარმოადგენს, ვერ წარმომიდგენია, რამდენად უნდა მე რატომ უნდა მინდოდეს ჩადრით სიარული. მაგრამ იმ ქალბატონებს, ანუ თავიანთი სურვილი იყო, რომ ჩადრით გამოსულიყვნენ და წინააღმდეგები იყვნენ, პროტესტი გამოხატეს, რომ ამ ეს აუკრძალეს, ხო? ხო და ესეთი რამდენი იქნება ახლა ირანში? ანუ იმათ მაგალითად აქვთ აშკარა სურვილი, ჩემი ხედვა არის ესე, ანუ მე ესე მგონია, რომ დღესდღეობით რო ვთქვათ, ირანი არის თეოკრატიული სახელმწიფო, შეიძლება გარკვეულწრეს, რა თქმა უნდა, ეს არ მოწონს ჩვენ როგორც ამას ვეძახით პროგრესულად მოაზროვნე წრეს, მაგრამ ესეც შეფასებითია, ეს შეიძლება პროგრესულად მოაზროვნე იყოს, მაგრამ სხვის არ იყოს პროგრესულად მოაზროვნე. მაგრამ მე ვფიქრობ ჩემი ღმართმენით უმრავლესობის, ან 51% სარჩევანი მაინც არის ის, რომ დღესდღეობით ირანი არის თქვა თეოკრატიული სახელმწიფო. კითხვის შედეგად, რა თქმა უნდა, აუცილებლად მიიღებთ მაგ. ჩემი პასუხი არის ის, რომ სამართალი და კულტურა ერთმანეთთან უნდა იყოს თანხვეტრაში. და ის, რომ თქვა მე როგორც სხვა ცივილიზაციის წარმომადგენელს, რომელიღაც ქვეყანაში რაღაცა არ მომწონს და ეს ჩემთვის მიუღებელია, იმიტომ რომ მე ესეც სოციუმში არ მიცხოვრია და ამიტომ ეს ჩემთვის წარმოუდგენელია, ეს ეხელაღები და არ მგონია სწორია თქვა, რომ ის არა, ეს აბსოლუტურად მიუღებელია და აუცილებლად უნდა შეიცვალოს. იმიტომ რომ ადამიანები არიან ინდივიდები, საზოგადოებებით შესაბამისად ინდივიდუალურად განსხვავდება ერთმანეთისაგან და ყველა საზოგადოებას უნდა ქონდეს თვითგამორკვევის შესაძლებლობა, ხო? მადლობთ. აქვე თემა რომ გავაგრძელოთ, კითხავთ, აი კანონის მორალური მხარე. ეს კითხვა უფრო რო დავაკონკრეტო, გულისხმობს ალბათ იმას, რა თქმა უნდა, ყველა კანონი ყველა თავისუფალ ინტერესს ვერ გადმოსცემს, ვიღაცას რაღაცა შეუზღუდავს, შეელახავს და ესე შემდეგ. როგორი უნდა იყოს თქვენი აზრით? კანონი? დიახ. ხო, ხა, ამაზე პასუხი ხა ისეთია, პოპულარული პასუხი მექნება კანონი უნდა იყოს სამართლიანი. ანუ ყველა ადამიანის ინტერესებს შეძლების დაგვარად უნდა ემსახურებოდეს. და უნდა მოხდეს ამ შემთხვევაშიც ინტერესების ურთიერთში შეჯერება და პრიორიტიზირება. მაგრამ აქვე ყავს კანონს მეორე მხარეს, ხო, დაზარალებული მხარე, რომელსაც მისი სურვილის საწინააღმდეგოდ წავიდნენ. ხო, ხო, და აი ეს არის დაზარალებული მხარე. უნდა იყოს როგორც ასე ვთქვათ უკიდურესი, ანუ როდესაც სხვა გზა არ აქვს, ანუ აუცილებლობიდან გამომდინარე. უკიდურესი, მადლობა რომ დამეხმარე. უკიდურესი აუცილებლობიდან გამომდინარე არსებობდეს დაზარალებული და საუკეთესო შემთხვევაში კანონს არ უნდა ყავდეს, ანუ ნუ ეხლა რა თქმა უნდა მას პირობითად ვიყენებთ ამ ტერმინს დაზარალებულს, ანუ ის პირი, რომლის ინტერესებშიც არ შედის კონკრეტული სახით ამა თუ იმ ნორმის არსებობა. ნორმები ზოგადად უნდა ემსახურებოდეს უმრავლესობის, ანუ ძირითად ინტერესებს. მადლობთ, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მომბრძანებისთვის, სტუმრობისთვის. ჩვენ დღეს ვასრულებთ გადაცემას. კარგად ბრძანდებოდეთ.